გავედით ხიდზე, დანიშნულ ადგილზე მივედით თუ არა, მაგრამ დამისდა ფეხი, ჩავარდი მდინარეში და ამავე დროს ხუთფუთიანი ღორი გადმოვარდა, დამეცა თავზე და დავიკარგე წყალში ორივე. არც და ერთი ძიოგობა, ერთი ჩხუბი, ერთი ამბავი. დავახშვეთ კაცი, მოვკალით კაცი, გამოსულა მცურავები მყვითალები, მაგრამ ვერ მოგვნახეს. იმარჯვა ისევ ღორმა და ეგ 200 მეტრის იქეთ გამათლია ნაპირზე. მოვარდა რეზო გახარებული და მყოსნი, კაცო გადარჩი, მადლობა ღმერთს. უთხარი მომშორდი, შენ არ გადაგირჩენი ვარ მე გადამარჩინა ღორმა. რა მომშორდი მაგრა მომშორდი! ორი ამაცალეს წვირის მაგრა კიდე მემართები. გაგახტო წყალში! გადაქელა აი ორი ვაიმე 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 ვაიმე.